ბეთლი დაიდო გუშინ. შენ სანამ უყურებდი YouTube-ზე. მანამდე live-ში რომელი ფანჩი დაგამახსოვრდა ყველაზე მწარე. რაღაცა ვარაუდობდი რას მეუბნებოდა რა. ეს ყველაფერი ამოგიჭრეს? ვიგრძენი რომ რაღაცა ეფექტი მოახდინა და კიდე იყო რაღაც ფრისტაილები რომელიც ამოიჭრა ერთი YouTube დიდი კვიზისთვის მზად ხარ? დავიწყოთ და სანამ დავიწყებთ გეტყვით რომ ჩემი არხის სპონსორია მეღვინეობა გონაძეები. მათ აქვთ 7 სახეობის პრემიუმ ხარისხის ღვინო, ამიტომ დააგემოვნეთ გონაძეები. ჩვენი სტუმარია რეპერი Young Mike, როგორ ახარ? What's good? ღვინო ხო არ გაგვესინჯა ჩვენს? გაგვესინჯა, რატომ არ გაგვესინჯა? ეს ერთი და იგივე არის, ორივე თუ? არა, სხვადასხვა 7 სახეობის არის. 7 სახეობის, მაგრამ ჩვენ ორი. კაი, ამდენი. და ეს დავდეთ იმიტომ რომ ევროპულად დავლიოთო და მე ქართულად ვავსებდი. იასნია. როგორ ახარ? მაგრა ჩვენ? არა მეშოს, გაგვიმარჯოს. კილოცავ პირველ რიგში. მადლობა. ოიგე, PPM. სეზონ გარეთ. სეზონ გარეთ PvP Flow. PvP Flow. ეს არის ჩემი PvP Flow. კილოცავ. ოგებრიელია. კი, გებრიელია. უცადე ეს რომელია? Dry red wine. რაჭა. და ეს არის ეს შენია საჩუქრად. ტკბილი თან მევასება, მადლობა. სადილთან გესია. იდოს შენ. საინტერესო ბეთლი გქონდა. აქტუალური თემით რო დავიწყოთ, გუშინ დაიდო. აჰა. როგორი ემოციები გაქვს? გამარჯვების შემდეგ როგორი ემოცია მქონდა? გეტყვი რა. რა ვიცი, რაღაც სიმართლე გითხრა. რაღაც ისეთი რა თითქოს აი გონი არ გაუხარდა თუ რა ხო აი თითქოს არ გამიხარდა კი არა ნუ არა ტყუილია ეხლა როგორ შეიძლება გამარჯვება მაინც მასშება რა ქვია ახარებს ადამიანს მაგრამ აი თითქოს ის აღარ არის რომ აუ თუ რაღაცა აღარ არის რა ასაკი ხო არ მოგემატა და მაგით ასაკი მომემატა და დაუბრძენდი ესე მგონი ანუ მაიკი ისე ვიანგი აღარაა არა ისე იანგი არის უბრალოდ არა იანგი ყველანი იანგები ვართ იმიტომ რომ სამყარო უსასრულო არის და ისეთ სრდასრულობას და სიბრძნეს ვერ მიაღწევ რომ всё ხა всё კი არა დამორჩა და სულად არ გაგიხართ ანუ 2017 არა იცი რა არა ეგ კი არის აი რაღაცა გადავაფასე რა თვითონ ის სიტუაცია რა ადრე ჩემ ბავშვობაში და ეს ჯერ ემინემის ფილმი რო ვნახე და მე YouTube-ზე აღმოვაჩინე ეს ამერიკული ქუჩის ბეთლები და მე თვითონ ჩაბმული ვიყავი ამ რაღაცა ინტერნეტ სივრცეში ამით რაღაც ტექსტ ბეთლები მქონდა უცხოელებთან მაშინ ეს იყო რაღაცა ჩემთვის აი რაღაცა ვაშკაცობის და რაღაც ყველაფრის საზომი რა და ეხლა ამ გადმოსახედიდან როგორი განცდა მაქვს იცი რომ აი ეს ძალიან სათუო სპორტი არის რა ანუ ეს ის არ არის ეს ის არ არის რომ აი აქ თუ მოიგე ხო ანუ იმასაც ვერ ამტკიც ანუ იმას ვერაფრით ვერ ამტკიცებს ეს რომ აი ვიღაცა უკეთესი არტისტია თუ რაღაცა არაფერი კავშირი არ აქვს ამასთან და შეიძლება ისიც ვერ აჩვენოს ბეთლის შედეგმა უკეთესი ბეთლ რეპერია თუ არა. იმიტომ რომ შეიძლება ბევრად უკეთესი ძლიერი ბეთლ რეპერი იყოს ცუდად მომზადებული და დამწყები რომელიც ეს არც არის შეიძლება ბეთლ რეპერი შეიძლება აჯობოს რაღაც სიტუაციიდან გამომდინარე და ეს ჩემ მაგალითზე არ ვსაუბრობ ეს ზოგადად холод ქართული ბეთლ რეპის მაგალითზე შეიძლება ამ დასკვნის გაკეთება ჩემი აზრით. ამიტომ რაღაცა ის იცი რა არის მე ალბათ სინამდვილეში ამ ეს განცდა გადავხარშე იქ სადაც აი ეს წაგებული ბეთლი ზაფხულში რომ ისე გამიხიტდა თუ გამივარდა თუ რაც ქვია რომ ეგ მე მახსოვს როგორ ნახე ეს მგონია ბეთლი მოვიგეო. ხო აი ზუსტად ეგეთი განცდა მქონდა და ესეც რაღაცა აი ის იყო რა აი აღარ იყო აუცილებელი რა უბრალოდ ალბათ უფრო ის მომენტი გამოვიდა როგორც გარედან მოხდა შეფასება რომ აი ხალხს ესია მონებოდა და აი რაღაცა ისე ზღაპრის ბოლო კეთილია თუ რა 2017 წელს რომ მოგეგო ბეთლი 18-ში
ხო, 17-ში ყველა ბეთლი მომიგე. 2018 წელს ბეთლი რომ მოგეკო. ხო. ეხლა სხვა ემოცია ხო არ გექნებოდა. თუ გახვიდოდი საერთოდ. არ ის ანუ ისე მაგარი იყო რომ წავაგე, იმიტომ რომ მოგცა რამე? კი, ძალიან ბევრ რაღაცაზე დამაფიქრა, რაღაცები გადავაფასე, თორე მე რომ ის მომეგო მაშინ რა და ეხლა ამ შეფასებით იქ უბრალოდ რო არ დაუბნეულიყავი და არ აუჭრილიყავი ბრჭყალებში, იქ არ გადამენაცვლებინა რაუნდები და რაღაცეები, ჯადოქრობების გაკეთება არ მომდომებოდა. სუპერგმირი გეგონა შენ თავი უცებ? სუპერგმირი მეგონა კი არა, როდესაც მოვისმინე ჩემი ოპონენტის ისა დასაწყისი, რაღაც მას ვქენი ემოციებში შევედი და მეთქი ეხლა ამას მაცადე, აი ესე უნდა, აი რაღაცა და არ არის ჩემი ისა რა, ეს სისწრაფე ჩემი მაინც და მაინც ყველა გურული ხარ ხო? გურული ვარ, მაგრამ ნუ ყაზრალი გიგისა გორახებზე გახდა ხეზე მუსტაბოლი გაყრეს გორახებზე არის ჩემი სისწრაფის მაქსიმუმი. ხოდა, ნუ ყოველ შემთხვევაში იქ რო არ მას მექნა, მეცოდვილა რაღაცა, იყო მაგის შანსიც, ეხლა ამ გადმოსახედიდან, რომ თუნდაც ის ტექსტი ცოტა უკეთესად მომზადებინა მომეგო, მაგრამ ეს არ იქნებოდა, ეს არ იმდენს ვერ მომცემდა, რამდენიც შეიძლება მოგცეს კრიზისმა, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა გონია რომ იდეალურად მიდიხარ და იქ რაღაცა შეგხვდება, ჩიხი თუ რა ქვია იმას, ეს დაბრკოლება, ეს მერე იწყებ იმის გადაფასებას, რომ აი არასწორად ხო არ მივდიოდი და იმიტომ რომ იქ რომ მომეგო, ესე იგი დარწმუნებული ვიყავი, რომ აი ეს რავი ხალხის დისვა და რაღაცა და ისა, ეს არის ესე იგი ჭეშმარიტება მაქვს ნაპოვნი რა. ანუ შენ ხო არ ფიქრობ ახლა ემსები რომ დისაობენ? ხო. ერთმანეთში მაგის ბრალი ხო არ არის, რომ ნაადრევ ასაკში მიაღწიეს წარმოდებას? ანუ რაღაც მოიწიწ ნაადრევ ასაკში წარმატების მიღწევას ის მინუსი აქვს, რომ აი რაც მე მაშინ ამცთა რა, რომ აი ეხლა უბედურება რა არის რა, მარტო საქართველოში კი არა, მთელ მსოფლიოში რა, რომ ძალიან სწრაფი გახდა აი ეს ვირუსულად რაღაცა TikTok-ზე გაგივარდეს, YouTube-ზე გაგივარდეს, რაღაცა ცოტა ხანი, ნახევარი წელი მუშაობ, მუსიკოსობ, არა, იწყებ ჯერ, სწავლობ რაღაცას, შეიძლება ნაკლებიც და გაგივარდა და უკვე ვეღარ მე რაც არ უნდა გამოცდილი და ის ვიყო, შენ აღარა ვარ მე შენთვის ავტორიტეტი, იმიტომ რომ შენ გაქვს ისა, რომ რა თმინდა შენი რჩევა აგერ გამივარდა. ხო, აგერ გამივარდა თუ რაღაც. ბეთლის თემა რომ ამოვწოროთ. ბეთლი დაიდო გუშინ. შენ სანამ უყურებდი YouTube-ზე. მანამდე ლაივში რომელი ფანჩი დაგამახსოვრდა ყველაზე მწარედ. იცი რა არის, აი ცოტა პრობლემა იყო რა, იქ სმენის ეგ რაღაც ყურსასმენებში ისმენ და აი რაღაცა ვარაუდობდი რა რას მეუბნებოდა რა, ну ძირითადად რაღაცა როგორ ქონდა, იცი თითო რაუნდში თითო თემაზე იყო აგებული რაღაცეები. და პირველ რაუნდში ეგეთ რამეს ამბობს, რაც მანამდე იქ დაანონსებულ იმაშიც რეპეტიციასაც ამბობდა, რომ მუშაობდი პოსტივიზე, მაგრამ გამოვედი სუფთაო თუ რაღაცა და მე უპასუხე ფრისტაილით, რომ მეთქი პოსტივი რო ახსენე, მეთქი საერთოდ არ იყო ხელმოსაჭიდი. თუ მეტი ვერაფერი ვერ ნახე ხელმოსაჭიდი, სუფთად კი არ გამოხვედი, იმიტომ წამოხვედი რომ მანდაც არავის დაჭირდი. და მეორე რაუნდი ქონდა რაღაცა ცეკვაზე ქონდა, რომ შენ ცეკვავში ცეკვავ მან და რაღაცა და მე ვუთხარი რომ როდის აქეთია ჰიპ-ჰოპში ცეკვა გახთა ესა გაიხსენე თუ გინდა და მე რა თქვი. როდის აქეთია ჰიპ-ჰოპში ცეკვა ტეხავს, თითქოს ვინმეს მოუწოდებდე სამორინეში, თორე შენი თორე ცეკვა მიმართულების გამარჯვებული არ იყო შენი ჩერეძმაკაცი სამორი MC. და აი სად ქართულ რასიზმს სინამდვილეში სად უმუშავია, სამორის შეუძლია ჰიპ-ჰოპ გურუც იყოს და სამბაც იცეკვოს, მარტო იმიტომ რომ კანისფერით შავია. ამის მერე ცეკვა მიმართულებში გამოდიოდა და ტვინი არავინ მოწყნას. ხო, ეგ ვთქვი რა. ძლიერი ხარ მოკლედ. ხო, ძლიერი ვარ, მაგის თქვა მინდოდა რომ ძლიერი. მეც გეტყვი.
შენ რო შაურმის რეკლამა გააკეთე, ვიღაცები რაღაცებს ეს დაქცინოდნენ, ესე ვთქვათ, ანუ რისი ბრალი აქვს შენი აზრით, რეკლამებს თვითონ რო ვერ აკეთებენ თუ შაურმა არ უყვართ თუ რისი ბრალი? ძალიან მიკერძოებული ნუ იქნები რა, ეხლა ისინი ვერ აკეთებენ. შეიძლება მართალიც ხარ, მაგრამ ხო, მე მან ერთი ისა მაქვს რა, რომ შეადორმა. არა, მან ის მომენტი არის, რომ ძალიან ისე გამომდის რა, უხეშად, მაგრამ მე ეგეთი რეკლამა არ მინახავს. ჩანაფიქრი, ანუ არ მქონდა ეგ ამბიცია, რომ ეგეთი მაგარი რეკლამა თუ რაღაცა. ჯერ ცალკე ტრეკა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ მუსიკალურად არის ძალიან ჰარუტა მეხმარებოდა მაგ ტრეკზე. ერთად შევკარით, ასე ვთქვათ. თავარი რაც არის, რომ ძალიან ბევრი ნახვა აქვს. ხო, ძალიან ბევრი ნახვა აქვს და მუსიკალურად არის ძალიან საკაიფო და თან არის ძალიან სასაცილო და გადაობა რა. ანუ ეს იყო ჩანაფიქრი და ბირჟამაფიდან ხო იყო გადასვლა თუ როგორც Young Mike იყო. არა, Young Mike-ის ტრეკი იყო და იცი რა არის ხო და თან ტრეკი იყო რომელმაც მილიონი ნახვა თუ რაღაც რამდენი ძალიან ბევრი ნახვა აქვს. ტრენდში იყო, მაშინ ეს ტრენდები ახალი იყო YouTube-ზე, ტრენდში იყო პირველ ადგილზე რაღაც 2 თვე თუ რაღაცა რა, უპრეცედენტოდ დიდი ხანი რა. და რავი, მეორე რეკლამა საერთოდ მანახონ ან შაურმის, ან რა ვიცი, ბურგერის, ან რამის საქართველოში, რომელსაც მაგხელა გამოხმაურება ქონდა დასპონსორების გარეშე. ანუ რაზე მელაბა. და ყლეობა, ანუ ხო, აი ყლეობა. ეგეთი ყლეობა გააკეთეთ და მე იმას ავქნათ, ვიკამათოთ, რომ ვისი უფრო ყლეობა იყო. ანუ იცი რა არის, რაღაცა ისენი არის მიღებული არის, რაღაცა შეთითხნილი კრიტერიუმები, რომ აი ეს რეპერული არის, ეს არა რეპერული არის და მე რაღაცა მოლოდინები აქვს, რომ აი შენი Young Mike იცი როგორი ტიპი არის და ანუ მე მეუნება Young Mike როგორია და ანუ მე ვარ Young Mike და შენ რა იცი მე როგორი ტიპი ვარ ან როგორი მინდა რომ ვიყო და ანუ ჩემ იმაში გემოვნებაში არსად არ არის ისა რომ საჭმლის რეკლამა არ უნდა გავაკეთო. ჯერ ერთი იყო გარდა ამ ყველაფრისა იყო ისა ასე ვთქვათ თამამი სვლა იმ მხრივ რომ მანამდე არ იყო ეს მიღებული ესე პანტაპუნტად რეპერების გაკეთებული რეკლამები და საერთოდ რეკლამები, ქართული რეკლამები სულ იყო ისა რა ქვია იმისი რა Maroon 5-ის სიმღერას დაადებდნენ იმას რაღაც Britney Spears-ი და წავიდა და ესე იგი საავტორო უფლებები აქვს რომ შემოვიდეს ესე იგი საერთოდ არც ერთი რეკლამა აღარ იქნებოდა რა და ძალიან კარგი არის. ხო და რას ვამბობდით კიდე? რეკლამაზე თქონდა საუბარი რომ რეპერული არ არის შაურმა. ხო და ანუ არ არის ეგრე ისა რა ქვია რა მე არ მგონია რომ ეგრე არის. მაგრამ იცი რა არის მაგ ხალხისაც მესმის იმ მხრივ რომ აი ახლა მე ძალიან რაღაცა იმას მეცნიერულ დონეზე ვსწავლობ ამ ჰიპ-ჰოპს და რაღაც და რეპს კიდე რა ახასიათებს და რა უყვარს იცი რომ გაუნათლებელი იყო რა. აი ახლა ამერიკელი რეპერები მაგალითად არსებობს. რატო Eminem ხო ბევრს ამ განათლებას ასე ვთქვათ გააჩნია. აი მიხვდები ახლა. აი მაგალითად რეპი წარმოიშვა ნიუ-იორკში, მაგრამ იმისთვის რომ გაჩენილ ისა ეარსება სხვა შტატებშიც და სხვა ადგილებშიც რა. ანუ სამხრეთში მაგალითად ისეთი ანუ კი არ ჩააწოდნენ ამ ნიუ-იორკულ რეპს რა. ანუ როგორც მივიდა მათ ამდე ისე მიიღეს რა და შებერეს რა და ამიტომ ჩამოყალიბდა სამხრეთული რეპი. იქ ჩამოყალიბდა West Coast-ი, Midwest-ი და სხვადასხვა მიმართულებები რა. მაგრამ ეს რაღაცები გამოიწვია ზოგ შემთხვევაში მეტმა განათლებამ რეპის რეპ კონკრეტულად რეპში და ჰიპ-ჰოპში ზოგ შემთხვევაში პირიქით ნაკლებმა რა ვისაც როგორი ხასიათი ქონდა. ამიტომ ნუ მესმის ქართული რეპი რაღაც კიდევ ჩამოყალიბების ფაზაში არის და მაგასაც ბოლომდე მაგ ხალხსაც ვერ აუკრძალავ არსებობას რომ აი ესე ესმის გაიგე რომ აი არ გაუსწორდა და всё. ანუ ის რომ არ გაუსწორდა საკმარისი არგუმენტი არის სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ იმისთვის რომ შენ მის თვალში შენი დისკრედიტაცია მოხდეს. თუმცა რამდენს ვლაპარაკო? მიდი, გას მაგისთვის ხარ. თუმცა მე რა ვიცი, მე ჩემი სტანდარტი მაქვს და ადრე სხვათა შორის ადრე უფრო ისე ვიყავი, რომ აუ აი ეს ისე აუ რა ვიცი რა, იმათ თუ აქვს არსებობის, იმათ თუ აქვს თქო, ტყუილად არ გეკითხები. ხო, იმათ თუ აქვს არსებობის უფლება.
რომლებსაც არ ესმით ხო, იმდენად კომპეტენტურები არ არიან. მე მაშინ კიდე უფრო მეტად მაქვს ამის უფლება და ამიტომ, რავი, ფეხებზე მყიდია და როგორც მინდა ისე გავაკეთებ. თუ არ გინდათ და ჩემს ყლეს. კარგი განაცხადი. რეკლამის ვისაუბრეთ ძალიან ბევრია. ხო. ფული საიდან გაქვს? მე ვიცი რომ არ მუშაობ. რაიდან იცი? რა ვიცი ესე რა. ანუ ბეთლში მოისმინე. ყოველ შემთხვევაში რასაც ხედავ. არა, ესე დილით არ ვიღვიძებ და სამსახურში არ მივდივარ, მაგრამ სხვადასხვა სამსახურებში მიმუშავია რა. ძირითადად თარჯიმანის ამპლუაში ვარ ხოლმე, სერიალები მითარგმნია ბევრი, φιλმები, რაგბის ჟურნალში ვიყავი თარჯიმანი. მე მაქვს ხმისჩამწერი სტუდია. კი ბატონო. სახლში, სადაც ვეხმარები ახალგაზრდა და არა მარტო ახალგაზრდა რეპერებს, მომღერლებს, უწერ სიმღერებს, რეკლამებს ვაკეთებ, ხანდახან კონცერტებზე გამოვდივარ და აი ეს არის ჩემი შემოსავლის წყარო და ნუ კიდევ რაღაც პირადი თარჯიმნად, ნუ მიმუშავია წარსულში ამ ეტაპზე უარი ვთქვი ამაზე და კიდევ ჩემი პირადი ბიზნესიც მაქვს. ჭკვიანი კაცი ხარ მოყვართ. და აქედან შევავლობ ფულს. შეიძლება ასე ითქვას. აღარ დავსვათ ეს კითხვა. მოკლედ, ბიფს ეძახით თქვენ რეპერები მაგ ყველაფერს თქვენი, ხო? ეხლა რომ ბიფია, პიპის კამანდა, ესე ვთქვათ, ცუდად და მეოთხე დასი. ხო, საერთოდ ბიფებს რაც შეეხება, ეს მით უმეტეს თუ ბიფად მოიხსენიებთ ამას და თუ აქტიური ეს ყველაფერი მე ამაში არ ვერევი. ჩემი აზრი არის ეს რა, მე ამაში არ ვერევი და საუბედუროდ თანამედროვე რეპის ისტორიაში საზღვარგარეთ გვაქვს უკვე არაერთი მაგალითი როგორ სრულდება ეს ყველაფერი ან ვერ სრულდება და აი რაღაცა გადადის რაღაცა ცუდ ამბებში გადაიზრდება ხოლმე ამიტომ მე საერთოდ იმას შვები რა ვემიჯნები თავიანთი საქმე არის და ყველას უსურვებ ჯანმრთელობას რეპერები დიპლომატები ხართ? მე რეპერების სახელით ვერ ვილაპარაკებ. მე შემიძლია ვილაპარაკო ერთი რეპერის სახელით. Young Mike დიპლომატი. Young Mike. მეტნაკლებად. ძალიან კარგი დიპლომატი ხარ, სხვადასხვა შორის შეგაკვირდები. მადლობა. ყველაზე ცუდი რა ჩაგიდენია მაშინ? ყველაზე ცუდი? ყველაზე ცუდი რა ჩამიდენია? ბეთლზე? არა, ზოგადად ცხოვრებაში. მიშკამ გალობლიშვილს ყველაზე ცუდი რა ჩაუდენია? აუია ძალიან პირადული ხო რა ვიცი რა ჩამიდენია ყველაზე ცუდი ალბათ დამიჩაგრავს ადამიანი ახალგაზრდობაში ალბათ ეხლაც ახალგაზრდა ვარ რამდენი წლის პერსპექტივაშიც 35 35-ის ახალგაზრდა ნუ მე ვთვლი რომ ახალგაზრდა ვარ ეხლა ზოგი ამთავრებს ყველაფერს მაგასაკისთვის რაღაცა დაგიჩაგრია ესე გამოც ყველაზე ცუდი ეს არის ხო ალბათ დაჩაგვრა არის ალბათ ყველაზე ცუდი რა შენზე სუსტს რო ჯაბნი ეგ არის ცუდი რა შენ რო ეს არ მოგეწონა ეს გამოცდილება მე შენ რაღაცნაირად უნდა შენ თავთან ის იპოვო ის მორალური თუ რა ვიცი რა ქვია რომ ამ რაღაცაზე მაღლა დადგე და გადალახო მოკლედ პერიოდი ხო შენ ისე არ მოექცე როგორც შენ მოგექცა ვიღაც ხო არ მოგეწონა რომ შენზე ძლიერმა ვისწავლოთ რა გაგოცხოვრების გაკვეთილი ხო მაგრამ რთული არის რა ეხა ეს სათქმელად ის არის რომ გამოხვიდე ძალიან კარგი ტიპი ხო აიმე დავჩაგრე და ეხა რაღაც მაგრამ რეალურად ძალიან ბუნებრივი ადამიანი ხარ კარგია რო არ თამაშობ დიდი მადლობა თქვენ მაძლევთ თქვენი გარემო მაძლევს ამის საშუალებას იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე რომ პირიქით იკეტები ესეთი ხთე და რა თქმა უნდა ჩვენი გონაძე როგორ ფიქრობ შენმა ჰაიპმა გაიარა? არა, რატო რანაირად გაიარა? მეგონა სხვათა შორის რომ გაიარა, მაგრამ ყველაფერი ამოატრიალა იმ სმეკმა ბიჩაპმა რა. ძალიან კარგი ცეკვით მოიგე ბეთლი, მე ეგის მომწონს რა. არა, ეს ახლა გაზვიადებული შეფასება არის ცეკვით მოიგე ბეთლი, რეპა ბეთლი. სხვათა შორის მოვიკითხავ აქედან სერხიოს, რომელმაც ვინც შთამაგონა ამ სმეკმა ბიჩაპის ფრაზის გამოყენება, სულ მინდოდა სადმე მეხსენებია ეს ამბავი და არ მაქვს მე მგონი მონაყოლი.
მოკლედ ის ბათუმში არის გადასული, იქეთ ცხოვრობს ამ ეტაპზე და რომ ბითები რომ მომწეს ბეთლისთვის რა დასაწერად რა. მომასმენინე რა ბითები არა და ტელეფონით მომასმენინე და არ ვიცი რეალურადაც ეგრე არის თუ ყოველ შემთხვევაში ის ტელეფონიდან მოსმენილი ბეთლი ისე აღიქვა რომ ძალიან გავს Prodigy-ს ტრეკს Smack-მა ბიჩაპსო რა. და აუ მეთქი რა მაგარი იდეა არის ეხლა იმას ვიზავ ვეთყვი რომ ჩემი ნაშა არის ნუ ჩემი ბეჩ არის რა და მე ვიტყვი რომ Smack-მა ბეჩავ თქო რა და ესა რა. კარგი ტრენდი გამოვიდა პირველად. ხო, მაგრამ ხო და აი მეგონა რომ ჰაიპი უკვე ხო არ დაუბერდი თუ რაღაცა და ისეთი შედეგი, ანუ მე მაგ მარტივი რაღაც სახლში მოფიქრებული რაღაცა თუ შეიძლება როგორც ადრე არაერთხელ მიქნია რა, რომ ესე გატრენდებულა და რაღაცა ამ ისეთი მიღწევა თუ შეიძლება, ესე იგი, რავი, ეგეც გავაკეთებ ძალიან ბევრს და მაგაზე უკეთეს და ესე იგი, კი, აუცილებლად. ბირჟა მაფიაზე მინდა რომ გადავიდე. თუ სურვილი. რა თქმა უნდა. ბირჟა მაფიის წარმატება შენი დამსახურება უფრო თუ კაკის? სინთეზის. ცალკე არც მე მომაფიქრდებოდა ეგა. არც კაკი იქნებოდა ისეთი როგორც. ხოთა შორის ცოტა მე უფრო გამოიკვეთა რომ მე და კაკი ცოტა სხვა მიმართულებებით ვეკაჩებოდით ბირჟა მაფიას რაღაც მომენტში და რაღაცა პერიოდი ჩავარდნა გქონდა რა მაგის გამო რა. მაგრამ ეს არის რა ქვია ერთობლივი სადაც შევთანხმდით და სადაც ერთ აზრზე მივედით იქ გამოგვივიდა. იქ წავიდა ყველაზე კარგად. კი. პირველი იყო დონე. ხო და მე მახსოვს რომ ვიღაცებს ეგეთები ეგონეთ. მანდ კი არა მერეც ვეგონეთ რამდენი ტრეკის მერე ვეგონეთ იქ თესლს შავზედაში ვეგონეთ ეგეთები ყველაზე მეტად და დაგვიპირისპირდა საერთოდ პოლიცია რაღაც სანამ არ გაირკვა რომ თურმე არ ყოფილან ეგეთები. მე ხო ვიცოდი. ხო გეუბნებოდით. მაინტერესებს რატო გაჩერდა ბირჟა მაფია, ანუ ეს გაჩერდა და დაიხურა არ ვამბობ, მაგრამ რაღაცა სიახლეები ვიცი რა არის რა აი წეგან გაკვირთ ვახსენე რა. რაღაცა ისე მოხდა რა კაკის ცოტა სხვა ხედვა გაუჩნდა მე იმ კლასიკურ ხედვას მივყეხას ვაწვებოდი და აი რაღაცა ვერ ვთანხმდებოდით რა და იდეურად მე რაღაცები გავაკეთეთ არ ქონდა ისეთი შედეგები რა მე მივედით იმ დასკვნამდე რომ არა ჯობია კომპრომისზე წავიდეს კაკი აქედან გაიგო ეხა კაკი არა იცის ისეთი იცის ხო ხო ნუ ბოლოს თქვა რომ მოდი გავაკეთეთ მაშინ ეგრე თუ რაღაცა და რაღაც არის სხვათა შორის აი ყველაზე კარგი წარმატებული ისენი მე არ მინდა ეხლა მე მივიწერო რაღაცა ყველაზე მაგარი ტრეკები ბირჟა მაფიის არის უმეტესობა ალბათ იდეები რომელიც კაკიმ მითხრა და მე ხო შევასხი რა აი მაგალითად გამზარდე მითხრა რომ აი ეგეთი თემა რომ პატარა გოგოს ის დიდი ბიჭი ევასება თუ რაღაცა და გამზარდე ეუნება თუ რაღაცა და მომეწონა ეს ისა სქემა მაგრამ ეგეთ შედეგს არ ველოდი რა ხო ეგეთ შედეგს არ ველოდი არც დონეს მერე ეხო დონეს მერე იყო დონეს მერე იყო კი დონესაც ძალიან ისიც აი ხო ნუ მოკლედ ერთობლივად რაღაცა ჩვენი სინთეზით გამოვიდა რამე ახალს ველოდოთ კი გვაქვს კიდე ერთი რაღაცა რამდენიმე ეგეთი იდეა უფრო მეტი ტრეკი გვაქვს რეალურად გვაქვს რაღაცები გამზადებული უბრალოდ აი ისეთი რა აი ხო რა და ეგ ეტაპიც გავიარეთ რომ რაღაცა ტრეკები ისე ვერ გაგვივარდა და ეხლა რაც ერთი იდეა არის რაც ჯერ ამ ბეთლის გამო ცოტა შეყოვნდა ვფიქრობ რომ მაგას რო ხორც შევასხავთ ძალიან ესეთი წარმატებულიც იქნება. გასაგებია. მასტერთან მქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა ადრე. როგორც მახსოვს? ეხლა კლიპში ხო, კითხავს დავასრულებ და მე ახლო ურთიერთობა. გაშალოს ჯობს. ოკეი. შემდეგ ენემისთან. მქონდა რაღაც კონცერტებზე ერთად დადიოდით, რაღაც სიმღერებს წერდით ერთად. ენემისთან ბეთლიც მქონდა. ბეთლიც მქონდა. შემდეგ KG-სთან. KG მახსოვს,
KG-სთან ყველაზე ახლო ურთიერთობა მქონდა ალბათ ამ სამին. რაღაც გვერდში ედექი მახსოვს კარიერის დასაწყისში და მე რაღაც პერიოდის მერე ამ ადამიანთან KG-სთან მერე გადამხდა ეს თესლის შავიზედას ისტორია. და მაგ თემების მერე ესე ვთქვათ. რაღაც ახლო ურთიერთობა არ გაქვს, ეგრე არ ჩანს ყოველ შემთხვევაში. არა, მასტერთან მაქვს შენი კონტაქტი. ბრალია თუ სხვისი? არა, ბრალი რაში არის? ახლოს აღარ ახართ. არა, რაღაც მასტერთან დღესაც აი გუშინაც მკითხა რა ქენი ბეთლზე, მოუყევი. ჩემი ისა, რა ქვია, ემოცია გაუზიარე, ასე ვთქვათ. ენემისთან რა ბეთლის მერე ხო რაღაც თუმცა მე ძალიან გულში მატკივრობ რა. აი ბოლოს რო ქონდა აკაპელაზე ბეთლი, ძალიან მომეწონა რა და თვითონაც აღნიშნა ამას წინათ რომ ეს არის რა ჩემი აზრით ერთ-ერთი ჩემი საუკეთესო გამოსვლა არის, ეგეთი ეგ მინდა რომ გავაკეთო რა, ეგეთი ფორმით მინდოდა რომ ჩემი თავი დამენახაო და ჩემი და მისი ხედვა ამ მხრივ ემთხვევა რომ მეც ეგრე წარმომიდგენია ზუსტად ის ბეთლი გააკეთა ქართულად, რაცაც მე უყურებდი აი ეს 2010-იანებში თუ როცა იყო ინტერნეტში რა, ამერიკულს რა. არ ბრალი არავისი არაფერი არა. უბრალოდ ეს დრო მოიტანა, რომ იცი რა არის? ხო, დავიშალეთ რა, რაღაცა არ თვითონ გადაწყვიტეს ალბათ ესე, არ ვიცი, მე არავის ვერ ვეტყვი რომ არ წახვიდეთ. ანუ თავისუფლება არის, ოდესაც ინტერესი ქონდათ მოვიდნენ ჩემთან რაღაცა. ანუ ეს კი არა, ის იშლება ხოლმე ბავშვობის ძმაკაცები და ისინი ივიწყებენ ერთმანეთს სამწუხაროდ და ეხლა ეს აქ უფრო ის მომენტი არის, რომ დასამალი რა არის, რაღაცა ჩვენმა საქმიანობამ გადაგვკვეთა, ხო? ალბათ მიიღეს რაღაც სარგებელი ჩემგან, მეც მივიღე რაღაც მათგან და ალბათ ჩათვალეს რომ ამოიწურა ეს, არ ვიცი, რავი, მოკითხვა და რავი, სამომავლოდაც შესაძლებელია რომ ვითანამშრომლოთ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც თემებზე ვერ ვთანხმდებოდეთ, მაგრამ ჩვენ კონკრეტულ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ გამოგვივიდეს ის შედეგი მივიღოთ, რაც გვაინტერესებს. ხო, სულ არ არის საჭირო, რომ ეხლა რაღაცა რა ქვია, გადაჯაჭვული ძმაკაცები რომ მივიღოთ, არ არის აუცილებელი, შეიძლება საერთოდ არ გქონდეს ახლო ურთიერთობა, მაგრამ შედევრი გააკეთო ადამიანთან ერთად. დიპლომატი ხარ თქო გეუბნები. იცი რა არის? ასაკი რო გემატება, გამოსწრება რო გემატება, დიპლომატიაც უნდა მოგემატოს ალბათ. ყველაზე დაუმსახურებელ კრიტიკაზე რა გახსენდება? ჩემს მიმართ, ხო? თუ ზოგადად. კარგი კითხვები გაქვს. დიდი მადლობა. აი, რო გადიხარ იმაზე, რა ქვია, ბეთლზე რა და რო გაფასებს ჟიური, ოღონდ აი ჟიური არის დამწყები. ანუ ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი და პერსპექტიული ადამიანი, რომელსაც მე უნდა რაღაცა დავეხმარო, რაღაცნაირად ჩემი მხრიდან და რო გაფასებს, რომ არა, იცი ანუ კი არ მწყის, უბრალოდ რაღაც საყვარლობა. ალბათ, მაგრამ იცი რა არის დაუნსახურებელი, ალბათ არაფერი არ არის რა, შენ რო მაგ სიტუაციაში იგდებ თავს. არა, დიპლომატია არა, შუაში არის, ანუ ჩემი აზრი არის რა, ანუ ეს იმას მოყვება რა, რომ შენ რო მაგ სიტუაციაში იგდებ თავს, ეგ მოყვება მაგას რა, ანუ რა ქნას, შეიძლება ის ჩემზე უხერხულად გრძნობს თავს. ანუ შენშია შეცდომა რომ გადიხარ? მაგას ხო არ ამბობ? ჩემშიც თვითონ აი ამ სისტემაშიც შეცდომა არის, რომ იმისთვის რომ მე ეხლა ამ რეალობაში რაღაცა იმას ავქნა, ასე ვთქვათ, დავიბუსტო, ჰაიპი, ან ყურადღება მივიქციო, აუცილებლად უნდა გავიდე ბეთლზე. ანუ სხვა პლატფორმა რო არ არსებობს რა, ეგეც ხო შეცდომა არის. მე რატო ვერ ვქმნი? მე ვქმნი. არ გიცდია. არა, არ მიცდია, მაგრამ რაღაცა ისე ზერელეთ და ეხლა ვაპირებ რომ უფრო ხომაღალი განაცხადი? პირველად ხო? ხო, არ ვიცი, რა.
ხო, შეიძლება პირველად თქვი ეს საჯარო. ძალიან კარგი. ანუ რაღაც უფრო მაღალი. კი, არა, საჭირო არის, იმიტომ რომ აი იცი რა არის? ეს მე კი არ ვაკნინებ და არ არსებობდეს და რაღაც არ ვამბობ. კარგი არის. კონკურენცია საჭიროა ყველაფრისთვის. კონკურენციაც საჭირო არის და კონკურენციაზე მეტად ის საჭირო არის რომ იყოს მცდელობები და შეცდომებით საჭირო არის. ისენის კრახით საჭირო არის. ეს მოლოდინია რატომღაც რომ აი წავიდეს ეგრევე რაღაცა ის იდეალურად ყველაფერი, ეგეთი რამე არ არსებობს ბუნებაში. ხო, საჭირო არის რომ დიდი გეგმები გაქვს, როგორც ხედავ. არ მიყვარს ესე თქმა რა, გეგმები მაქვს, დიდია თუ პატარა არის გამოჩნდება რა. კი ბატონო, როგორც რეპერს სიხისტე გაკლია? არა, არაფერი, არა, რა მაკლია. შეიძლება ის ისეთი სიხისტე გავაძრო რომ ხო. არ მაკლია, როგორც რეპერს არაფერი არ მაკლია, როგორც რეპერს მაკლია ალბათ მხოლოდ დაფასება და ეგეც ჩემი ბრალი არის თუ მაკლია. რატო გაკლია? შენი ბრალი რატომ არის რომ? იმიტომ რომ არ ვიყენებ ჩემ მონაცემებს სათანადოდ რა და შესაბამისი იმითი ინტენსივობით. ზარმაცი ხარ? ხო, ზარმაცი ვარ, რაღაცა ის ვარ ნელი ვარ, დინჯი და რაღაცეები რა. კარგი, ბოლოსკენ რო გავიდეთ. რთული დავალება მინდა მოგცე. ჩამოთვალე ქართველი ტოპ 5 MC. Young Mike პირველ ადგილზე. კი ბატონო. ყველა დროის საუკეთესო ქართველი MC. ყველა დროის საუკეთესო ქართველი MC. შეგიძლია ეს იმ კამერაში რო გაიმეორო? ვთქვი ახლა ერთხელ. როავრიო შეიძლება? მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე ესეთ თანმიმდევრობით ჩამოვყოთ. მე ჩავიწერ. იანკი. აუცილებელი არის რომ ის იყოს? ციფრებით? არის რთული, ხო? 4 დავჭა, ხო? კი. რა ვიცი, მე ახლა როგორ ვარ, იცი, მე შეიძლება მიკერძოებული ვარ მაგ მხრივ, მაგრამ მე ჩემი თაობა მგონია რატომღაც ყველაზე ძლიერი რა. მე ვისთან ერთადაც ასე ვთქვათ, არა, დავიწყე არა, მე როცა დავიწყე ასე ვთქვათ, ქართულ რეპში რო შემოვდგი ფეხი თუ რაც ქვია მაგას, მაშინ ვინც ჩემთან ერთად იყო თუ რაღაცა ესა. აი ეგ სასტავი რა. მეორე ადგილზე მაინც ვინ? მეორე ადგილზე. პრინციპში აი ხა ვისაც ჩამოთვლი ყველას მეორე ადგილზე გავიყვან რა. აი 4-ს რა. მე ვფიქრობ რომ ნუ კაი, აი მოდი მეორე ადგილი იყოს მასტერი და ზაზა. მასტერი და ზაზა ნოზაცი. ხო. ესა, ეხლა ვიღაცები აღშფოთდებიან, არ მაინტერესებს. მე ვთვლი, რომ თანაბარი სიძლიერის არტისტები არიან, უბრალოდ ერთს ცოტათი სხვა მიმართულება აქვს, მეორეს ცოტათი სხვა მიმართულება აქვს. კი ბატონო. მაგრამ ორივე ძალიან ძლიერი არის, უბრალოდ რავი, ჩემნაირი ძლიერი უბრალოდ არავინ არ არის. გასაგებია, მესამე. მაგრამ ძალიან ძლიერები არიან. მესამეზე ალბათ ფულა. ფულა ქალებს. ქალებს. ფულა ქალებს? ხო, ფულა მესამეზე. ესეთი რთულია? რთული, იმიტომ რომ ძალიან ცოტანი ვართ. მეოთხე ადგილზე გავიყვანდი ბარკალას. ბარკალა. თორე ხა არა, მოდი ესენი გადავწიოთ და ბარკალა მეორეზე გავიყვან. იმიტომ რაღაცები ძალიან ძლიერი არის, თითქმის Young Mike-ის დონის არის. რაღაც საკითხებში Young Mike-ს უსწრებს კიდევაც. უფრო მეტი ნახვა აქვს, აშკარად, უფრო ეს არის პოპულარული რაღაც წრეებში. ამიტომ მეორეზე ბარკალას გადავიყვანთ და მეოთხეზეც. მეოთხეზე ფულა გადავიდა და მასტერი და ზაზა მეორეზე.
და მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილს დავტოვებ ცარიელს, იმიტომ რომ მე მგონი მეხუთე ადგილს ვერავის ვერ დაუთმო. ვერავინ ვერ დაიმსახურა, ყველა მეექვსეზე არის და ყველა მეექვსეზეა, ხო? გასაგებია. კარგი, დავასრულოთ. ძალიან კარგი ინტერვიუ იყო, რავი, ჩემი აზრით. ესეთ ღიარულ ნოტაზე. ესეთ ღიარულ ნოტაზე დავასრულოთ. საჩუქრად გონაძეების ღვინოს დიდი გადმოგცემ, მადლობა. შეგიძლია წაიღო. და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებ. წარმატებებს გისურვებ და წარმატებები შენ, ბევრი გეგმები გაქვს. წარმატებები ჩვენ, შენ ხო ფრისტაილები კარგად გამოგდის. ნეტაკლებად. შეგიძლია დიდ ქვიზზე რამე გაახრისტაილო დიდ ქვიზზე, და ინტროში ჩავსვით. გააფრისტაილო. ეს იქნება არც თუ ისე easy, რომ ვახსენო ფრისტაილში დიდი ქვიზი. აჰა. დიდი მადლობა. გამოიწერეთ ჩემი არხი, მიშკას არხი, აღწერაში იქნება ორივე და წარმატებებს გისურვებ დროებით. ეს ჩამოთვლა ხო ვერ მისწავლე.